თავისას თებიდან ვიწრო ხეობების გავლით ნისლს მოხვებიან სულები უძველესი სოფლის ორღობეებში სათარეშოდ მოივლიან თავიანთ ნაშრომ ნაჯამაგარ ადგილებს გაუგნებულნი სახტად რჩებიან ცვლილებებისგან და აღშფოთებულნი ბოლტას ცემენ ძაღლების სიმრავლის გამო მათ ადანაშაულებენ რომ თავშესაფრის პოვნა მაღალ მთებში ნისლით დაფარულ მარადიულ ყინულებში განდეგილებივით მოუწიათ ნიშებში ცხოვრება თავის ნებაზე ეზოებში ვეღარ შედიან ამიტომაც მოხვებიან ნისლს მისტიური ზუზუნით და თავს უძველესი კოშკების ნანგრევებს აფარებენ გასულ ზაფხულს უძველეს სოფელს ვესტუმრე იმის იმედით რომ ერთხელ მაინც შეხვდებოდი სულებს ზაფხულის ნახევარი უღიმღამოდ გაილია ნისლისთვის თვალიც კი არ მომიკრავს ხარობდნენ ძაღლები უსაქმურობით განებივრებულები თითქოს სულების არსებობა აღარც კი ახსოვდათ გაილია მკათათვე და მარიამობის შუაწელს იყო უკვე მიტანებული მთიბელნი ფერდობებს ფუტკრებივით იყვნენ შესეულნი აპანახება სიცხეში ნიავს თოვლის სუნი მოჰქონდა მთებიდან თითქოს დაახსენებდათ ზამთარი გზას რომ იყო უკვე შემდგარი და მის მოსვლამდე მოესროთ თივის დაბიდავება შუა დღისას მოულოდნელად მოიღრუბა ღრუბლების მიქცევამ საღამომდე გასტანა ქაოსურად მოძრაობდნენ თითქოს და ვერ გადაეწყვიტათ წინ ვინ გაცხოლოდათ შიგადაშიგ მისტიურ ზუზუნსაც მოვკრავდი ყურს და ვხვდებოდი ჩემი ნანატრი ღამე იწყებოდა და ღამებისას ძაღლებმა წყმოტყუნი დაიწყეს ხვდებოდნენ რომ უდარდელი ზაფხული იწურებოდა და თავიანთი ვალი როგორც საუკუნეებია ტრადიციის სამებრ მოეხადათ პატრონის წინაშე მთვარე ალბათ ცის ნახევრამდე იქნებოდა მისული აქა-იქ ბჟუტავდა ღრუბლებიდან როცა ნისლმა ვიწრო ხეობებიდან მდინარის კალაპოტის თავზე გადაინაცვლა და მდინარესთან ერთად სოფლისკენ ჩაუყვა შეუმჩნევლად თითქოს მდინარის ორთქლი ყოფილიყოს ძაღლები კი ამაოდ გასცქეროდნენ ფერდობებს ნისლში მოხედიალეს სულების მოლოდინში ვერც კი მიხვდნენ სულები ნისლთან ერთად რომ უკვემოდებულნი იყვნენ სოფელს და წესი სამებრ ხეტიალობდნენ ორღობეებში ერთონ ადგილას უხუცესებსაც კი გადააწყდნენ და თავი არიდეს მაგრამ შემჩნეველნი არ დარჩენილან მთელი ღამე თარეშობდნენ სულები სოფელში რამოდენიმე ჯერ დაიარეს დანგრეული მაჩუბები თითქოს რაღაცას ეძებდნენ ისეთ რაც მათ მთებიდან ნასახლარებში დააბრუნებდა მაგრამ უშედეგოდ ერთ-ერთი სვანური მაჩუბის სურვილთან დინჯად მოდარაჯე ურშას გადაეყარნენ რომლის დანახვაზეც ქაოტურად შეერივნენ ნისლს და გამფენისას ისევ მთებისკენ გაეშურნენ იმის იმედით რომ ისევ დაბრუნდებოდნენ გაიარა რამოდენიმე ხანმა და დაიწყო ზამთრის გრძელი ღამეები ერთ საღამოს სტუმრად ვეწვიე კერიასთან ძველი ამბების მოსასმენად ბუბას ბუბა პატარებს უყვებოდა ლეგენდას თუ როგორ მოსტაცა ერთმა მონადირემ ღმერთებს ულამაზესი პირმცინარი და სოფლის უმაღლეს კოშკში გადამალა ხოლო სადარაჯოდ თავისი ერთგული ყურშა დაუყენა
მონადირე თურმენის სლიან ხამეს ნადირობისას დაკარგულა. მას მერე მის შესახებ არავის არაფერი გაუგია. ერთნი ამბობენ, ნადირობისას კლდიდან გადაიჩეხაო. მეორენი კი იძახიან, დალმა არაპატია, პირმცინარის სიყვარულიო. მე კი მარიამობის თვე გამახსენდა ბუბას მონაყოლზე. ის ღამე მახსენდებოდა ნისლს მოყოლილი სულები თითქოს რაღაცას რომ ეძებდნენ. ერთგული მსახური ყურშაც გამახსენდა. თან ვფიქრობდი, სად მთავრდებოდა ლეგენდები, დაიწყებოდა სინამდვილე, რეალობა. ვინ იცის, როდის დაიწყო სიყვარული, როდის დაიწყო პირველი ლეგენდა გმირობაზე, ერთგულებაზე.